ათასჯერ ვცადე შენთან მოსვლა, სადე ამაოდ, შენ წასვლა სცადე და შეძელი გზების გაყოფა. შენ ჩემი გული დაიბევე სამასხაროდ, მე შენ სრულებით დაგიბევე უკვდავ საყოფად. შენ თუ ძალგიცდა ოქრო ვერცხლის ზღვაში ბანაობ, მე შენი გული დავიბევე ჩემთვის სამყოფად. მე ვერ ვივარგე ჩემი გულით სამასხაროდ, შენ ვერ ივარგე პოეტისთვის უკვდავ საყოფად. დამხეტიალობ და საკუთარ ლექსებს ღიღინებ. ერთფეროვანი ცხოვრებისგან უშნოდ ვხუნდები. ჩემი ფეშქაშით ყველაფერი ერთად მიიღე, მაგრამ ჩათვალე რომ უბრალოდ იმსახურებდი. ერთფეროვანი ცხოვრებისგან უშნოდ ვხუნდები, დამხეტიალობ და საკუთარ ლექსებს ღიღინებ. გადავიხადე საფასურად მხოლოდ ხურდები, შენს საფასურად და ხურდებშიც ხურდა მივიღე.